საღამო მშვიდობისა, ლოტოს მოყვარულო და ისევ საღამო, მშვენიერი ლამაზი საღამო. კარგი, ამინდი ცოტა მიავით, მზიანი და მომგებიანი საღამო მოვიდა საქართველოს ეროვნული ლატარიის ონლაინ პლატფორმაზე. რაღა თქმა უნდა მოვედით ჩვენ, რომ მოვიგოთ თქვენთან ერთად, თქვენ მოიგოთ ისეთი ჯეკპოტი, რომელიც ჩვენ გვაქვს და ისეთი მეორე კატეგორია, რომელიც ჩვენ გვაქვს. მინდა გითხრათ ერთი პატარა ფაქტი ისტორიიდან და დავიწყოთ. ესე იგი 1846 წელს ნიუ-ჯერსიში თურმე გამართულა ისტორიაში პირველი ბეისბოლის მატჩი და ეს დღეს შევიდა ამ ისტორიაში როგორც ასეთი ამბავი. და სწორედ ამ ფაქტთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ დავიწყოთ, აბა, რა დავიწყოთ? ლოტო 5.35 ოქროს ბურთის მერამდენეო 2433 ტირაჟიო 144,000 ლარზე მეტი ჯეკპოტი და 24,000 ლარზე მეტი მეორე კატეგორიით. აბა, ვნახოთ დღევანდელი საღამო როგორი იქნება. ოქროს ბურთი გვინდა ლოტოტრონ 3 2 1, აბა. დიახ, დიახ, დიახ. გვინდა ოქროს ბურთი, იმიტომ რომ ოქროს ბურთი არის გადამწყვეტი მომენტი, როდესაც ჩვენთან ჯეკპოტი თამაშდება და მერე მეორე გადამწყვეტი მომენტი, რომ ხუთივე ბურთი, რომელსაც ჩამოაგორებს ოქროს ბურთთან ერთად ჩვენი ლოტოტრონი, დაემთხვეს თქვენს ბილეთში ან თქვენს ბილეთებში. დავიწყოთ და ვნახოთ აბა პირველი ბურთი რა იქნება. დიახ, დიახ. 91? არა. რა თქმა უნდა 18. პირველი ბურთი არის 18 და 18-მა გახსნა 2433 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია. დავიწყეთ და აბა ვნახოთ როგორ გაგრძელდება მეორე ბურთის ჯერი არის. რაღაცა ცოტა რაღაცა წერი ამ ბურთს. ერთიანი, მხოლოდ და მხოლოდ ერთიანი 18-ის შემდეგ ერთიანმა დაისაკუთრა ადგილი რაღა თქმა უნდა ჩვენს ლოტოტრონში ქვემოთ ნაწილში, რაც გულისხმობს კომბინაციის საბოლოო ვერდიქტს. მესამე ბურთიც უკვე აიწია ჰაერში და ახლა ჩამოგვიგორდება. შვიდიანი ყოფილა მესამე ბურთი. სამი ბურთი უკვე ვიცით, 18, 1 და 7. მეოთხე ბურთს ველოდებით, აბა ოქროს ბურთი გვინდა ლოტოტრონ რა არის? 26 არის მეოთხე ბურთი და ახლა ან ოქროს ბურთი, ან კომბინაციის ბოლო ბურთი. აბა ვნახოთ. დღეს ოქროს ბურთის გარეშე ვართ, სამაგიეროდ ბოლოს ჩამოგვიგორდა ხუთიანი. 2433 ტირაჟი ასე დასრულდა კომბინაციის ამბავში და გადავიმეოროთ ჩვენ ყველამ ერთად წავიდა 18, 1, 7, 26 და 5. როდესაც ველოდებით ხოლმე ჩვენ საბოლოო შედეგებს, მაშინ რაღა თქმა უნდა გვახსენებს ხოლმე რომ შემახსენებთ ჩემი სახელი გამოაცხადეთ. კი ბატონო, ვაცხადეთ მის სახელსაც და გვარსაც. ლოტო.გ მეგობრებო, საიტი, რომელიც გელოდებათ გართობა უამრავი ყველაფერი თქვენ მომგებიანია და ასევე ონლაინ ბილეთები 5.35-ის და 6.42-ის, 6.42-ის მორიგი ტირაჟი ხვალ გაიმართება და მოასარით მილიონ რა მილიონ 2 მილიონ 20,000 ლარზე მეტი ჯეკპოტი არის იქ. ჩვენთან რა ხდება? 775 გამარჯვებული მთლიანად მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამე კატეგორიამ ერთმა დღეს მესამე კატეგორია ერთმა თქვენთაგანმა მოხსნა 336 ლარის ამბავში. აი ესეთი ამბავი იყო დღეს. ვნახოთ აბა ხვალ რა იქნება. ყველას მოგება.